დღეს მუნიციპალიტეტის ორ ტურისტულ ლოკაციაზე დასუფთავების აქცია ჩატარდა. ნარჩენებისგან გაიწმინდა ქვეშის ციხისა და ცურტავის დედათა მონასტრის მიმდებარე ტერიტორია. დასუფთავების აქციაში კომუნალური მეურნეობისა და მუნიციპალიტეტის მერიის სამსახურებთან ერთად აქტიურად ჩაერთნენ საქართველოს პარლამენტის წევრი, ბოლნისის მაჟორიტარი დეპუტატი გოგი მეშველიანი და მუნიციპალიტეტის მერი დავით შერაზადიშვილი. ღონისძიება, რომელიც ორგანიზაცია საქართველოს მწვანეთა მოძრაობა დედამიწის მეგობრების მხარდაჭერით მოეწყო, მიზნად ისახავს საზოგადოების გარემოს დაცვითი ცნობიერების ამაღლებას და ბუნების შენარჩუნებას ნარჩენების გარეშე. გამარჩევები ჩვენ გარკვეული წვლილი შეგვაქვს დასუფთავების საქმეში. რა თქმა უნდა, ჩვენთან მუშაობს კომუნალური მეურნეობა, სამსახური, რომელიც მართლა რომ გამორჩეული არის თავისი მუშაობით, დასუფთავების მიმართულებით, თუმცა არ არის ეს საკმარისი და კიდე რჩება სტიქიური ნაგავსაყრელები და კიდე ძალიან მნიშვნელოვანია ის საკითხი, რომ აი ამ აქციებში იყოს ჩართული ჩვენი მოსახლეობა და რა თქმა უნდა გარემოს დაცვა და გარემოს ზრუნვა თითოეული ჩვენთაგანის მოვალეობა არის და ვალდებულება. ამ კონკრეტულ ადგილზე, ლოკაციაზე უნები ამჟამად არ აქვს, მაგრამ სოფლის მიმდებარე გზებზე და გზაჯვარედინებზე სანაგვე ბუნკერები გვიწყია, მაგრამ მოსახლეობა ისევ და ისევ უდიერად ეუყრება ამ ყველაფერს და უკვე გაზაფხულია, ამინდების შესაბამისია და გაგრძელდება ეს აქციები ყოველკვირას თითო ლოკაციას, სადაც აღმოვაჩენ, სადაც იქნება ასეთი დაბინძურებული ტერიტორია, სამსახურებთან ერთად, სხვადასხვა მუნიციპალიტეტთან არსებულ სამსახურებთან ერთად გამოვალთ და დავასრულოთ.